ეხა არის 31 დეკემბერი. შესაბამისად გადავწყვიტე, რომ ეს ვლოგიც გამეკეთებინა რა, ამ წლის ბოლო ვლოგი. დღეს, კაროჩე, დავყურავთ ამ დღეს. ეხა წავალთ ჯიმში, შევხვდებით სეინტ გიოს, ვინც არ იცით ეხა გაიცნობთ. რაღაცების მუსიკაზე გავივლით, ბახო წავივარჯიშებთ და დანარჩენს ვიდეოში გაიგებთ. ეს და ფისაო. Secret ingredient. გემოთვიდა და ამაში ვერ ჩავ. ასე რომ კლასიკურად უნდა გავალოთ. ძალიან დიდი ხანია დავანებე ამის ჭამას თავი. ეხა ისევ თავიდან ვეჩვევი რა. და პრობლემა იმაში იყო, რომ დილით რო ვიღვიძებდი, ვყიდულობდი ჩვეულებრივს რა, არაფრის გარეშე რომელიც არ არის და იმას ჰქონდა საშინელი გემო. და ეხა დავამოღამე რაღაც პაკეტები არის. აი ეს რო ჩავყარე, საღაიფო გემო აქვს, ბახოდო healthy-ც არის და ამას რო ჭამ. ნუ მე მთელი დღის განმავლობაში რაღაც მათში ხოძე ხარ მართლა რა. და სანამ წავალთ, მანამდე ერთი რამოდენიმე კლიენტის პერფორმანსი უნდა შევამოწმოთ. ოკეი, რავი, როგორც ხედავთ, ეს არის დაახლოებით 15 დღის შედეგი და გამოვიმუშავეთ 50,000 ლარი. კიდე რამოდენიმე კლიენტს გადავხედე, ნუ ისინიც ნორმალურად არიან, მაგრამ ამის გამოკვეთა მინდოდა, რადგან ეს არის ერთ-ერთი ჩვენი favorite პროექტი რა. ეხლა კი წავედით ჯიმში. ეხა თუ არ გამოიძინა, მე ხამე თუ გახვედი, კარგი. ეხა ჩანთას ჩავალაგებ და კაროჩე 20 წუთში იქ შევხვდეთ რა. დავაი. დავაი. კაროჩე თვითონ დამირეკა, არა თვითონ დამირეკა, რა მე დაურეკე. ვუთხარი რომ წავედით მეთქი ბაზარია რომ მოვიხადოთ და დაურეკე და ეძინა. Anyways, არა უშავს, ცოტა მეტი დრო გვექნება ბიზნესზე სალაპარაკოთ ხალხო. ბიზნესზე სალაპარაკოთ და ზოგადად ამ პროექტთან დაკავშირებით ინფო მოგაწოდოთ. რადგან ბევრი ვინც უყურებთ ეხლა ზუსტად ხვდები რომ შეიძლება ვერ ხვდებოდეთ რას ვაკეთებთ. მოკლედ მე და ჩემ ძმაკაცს გვაქვს freelance business growth consultations რა. Nutshell რას ვაკეთებთ ეხლა ჩვენ? მთლიანად უმართავთ სისტემა. იქნება ეს კრეატიული კონტენტი, ჩვეულებრივი კონტენტი, ციფრული მარკეტინგი, კლასიკური მარკეტინგი, ფანელი, CRM-ი, ყველაფერი რა, lead management-ი, flow-ების შექმნა, ყველაფერს ვაკეთებთ. დაჟე ვიდეოებსაც უღებთ ხოლმე. და ვეხმარებით, რომ საბოლოოდ გაიზარდოს ეს ბიზნესი. ჩვენ კომპანიას ქვია ერკო, როგორც გითხარით, სხვათა შორის ბაზარზე მთლა დიდი ხანი არა ვართ, უფრო აქტიურად მუშაობა დავიწყეთ, დაახლოებით მესამე თვე დაიწყო უკვე და ვასქეილებთ რა. Some pills, I don't trust my own body. You would take a shot and you took her to chrome probably. It only took me one car, got it don't matter. Okay, thank you. Emergency-ის გამო ვერ მოვდივარო, მაგრამ ეგ არაფერი. მარტო ვივარჯიშებ. გაუცებ, მივიღებ coffee intake. ის თუ არ გავაკეთე, სხვანაირად არ ისმევა რა. Faut plus d'argent, il faut plus de montres. 6-7 Cortez règne sur le monde. Cali, statique, j'arrive, malfoncieuse, plus rouge que les bus de Londres. C'est le temps de prendre de l'expansion. Plus de barres qu'un centre de détention. J'ai conce des kilos et des pounds. On fait des euros et des pounds. SOCRTZ. კარჩე, როგორც ვთქვით, სეინტ გიო არ მოვიდა. შესაბამისად ვხვდებით მაგას, სტუდიაში მივალთ. იქ გადავიღებთ რაღაცეებს. დღეს იმენად დატვირთული დღე არის ძალიან. შევეცდებით, რომ რავი, ყველაფერი საინტერესო გამოვაჩინოთ, ესეც გავაკეთებთ. Mélange, mélange mon banque. T'arrêtes pas de taper les. Mets flingué. L'album le plus attendu de l'année sortira pas cette année. Comme un œuf poché, si je l'ouvre, je coule. Donc je ferme ma gueule dans mon cercueil, mais moi full ben, négro que je puisse planer. ჩემ მორჩა ეხა ოქტოპუსის სეშენი. მივდივარ რუსთავის სტუდიაში მაქედან. მე მეორე სტუდიაში მივდივართ, წყნეთში არის ერთი. You gonna see what's coming up. Bénissez des yeux juste pour que tu puisses voir la vie en rose, car mes pupilles ont vu trop de ასწორებს? რა ხარ? რავი, აი მივდივარ ძმაო საახალწლო ბირჟაზე. მართლა? შენი ძმა სად არის? სახლში. გადავღეძაღლებს. ეს არის slice, but you know what you gonna say? რას იტყვი, აბა? აი ეს კაცი ძმაო, ამ კაცს უნდა კონდეს ყველაზე მაგარი ახალი ძმა. რა ვახარ, ჩემი ძმა? ნასტუპაიში და რავი ძმაო, რა. გოგონა ჩუსტებში, ბიჭები ქუჩებში და ეგრე ვიყოთ რა. გენაცვალე, ვაუ, აბა, მუა, გენაცვალე. აბა რა. დროს ძმა იყო ირაკლი, aka Slice. ეს ტიპი ეხა ბედინასთან ერთად გუქავს რაღაცას. იმედია არ გაბრაზდება, ეხა აქ ვთქვი. How it takes what it takes, you know. So yeah. ეხა აქ პატარა ლიტი არის, cheat code-ი. არ შეიძლება თქვენთვის ნახო, თქვენ მანამდე ამას უყურეთ. რას გუქავე? იზარუს უსმენთ ჩვენი გეგმა, ჩვენ მივდივართ დათუნასთან, ლეგენდარული პროდიუსერი. GTA. მაგრამ ეს 18-ია და რატი რამდენი ხარ? არა უშავს. მაკაცდება. დაო. კაუნტი მაქვს ორი არსება მყავს უკვე ვლოგში. ქვემოთ კატა იყო რაღაცა და მაგას. ორი მაგარი კატა. კრელი? ხო. ნიში და ხაცაზე. შემდეგ წელს რას ელოდები? შემდეგ წელს ველოდები პირველ რიგში ყველას ჯანმრთელობას, მენტალურს და ფიზიკურს, მერე არჩევნებს და რა ვიცი. მშვიდობა ძალიან სიტყვა გაუყვა, მაგრამ რაღაც მინდა რა. მშვიდობა, სიწყნარე და ბალანსი რა. რა ბალანსი რა იყოს რა. შენ გიო? შენ რას ელოდები გიო? აი, მოკლედ, ამ წელში მინდა რომ შემდეგი წლის, მოკლედ, ამ წლის სამაფი გავაკეთო და შემდეგი წელი რაღაც პონჩი დავგეგმოთ რა. რადიკალურად შეიცვალა ყველაფერი. შემდეგ წელს მაქსიმალურად ვგეგმავ, რომ ყველა მიმართულებით განვითარდე, თქვენც ჩემთან ერთად განვითარდეთ. ყველა ჩემ გარშემო ვინებიც ხართ, ესე ვთქვათ, წარმატებულები გავიშითოთ, დავდოთ ნამდვილი შედეგები და რა ვიცი რა. მაქსიმუმი გავაკეთოთ იმისი თუ რაც შეგვიძლია რა. ისურვებთ რავი ყველას მრავალ ახალ წელს. ეს ვლოგი სავარაუდოდ ვერ მოისწრება დღევანდელ დღეს 31-ია ეხა. მაგრამ რომ ნახავთ მაინც რა. So peace. საზღვარზე გადაყვანა. დიდი გეგმები გვაქვს ჩვენი მხოლოდ პასკია. ყველამ შევეცილოთ ნახატები პასკიას. ჩემს ლოგოს სენ-ლორენის კაბა აცვია. რამე გავდივარ კოტიას თუქია. დღეს რადგან ეს ვლოგი არის ცოტა სხვანაირი. ცოტა ავიჭერი რა, რას ვიღებ უკვე არ ვიცი, მაგრამ ფაქტიურად 90% კლიენტები ისვენება. They be like, what the hell is that? Man, some sort of machine or some shit, you know what I mean? კაროჩე, ეხა ტაქსი გამოვიძახეთ და მივდივართ სტუდიაში. ჩემი საყვარელი საჭმელი ძირსყრია. იყო და გამოვიდა და აწყლისთა და ჩემი დედას შეეციო აი ესე მიაძა. ჭამოთ გინდა ესენი? არა, არ იჭმევა. ტაქსი გამოიძახე? აუ კი სიგარეტით ვიყიდეთ. ბაგებში ვიყიდეთ. ბაზარია. I'm Millie Rock on every block. 2025 წლის გეგმა შენი პროექტისთვის რა არის? პირველ რიგში რიჩ ფერმერები, რომელიც დაიდება Mama Flex-ის YouTube channel-ზე წესით. ზუსტად მაგ დროს ვდებ Max Payne-თან მაქვს ალბომი ჩაწერილი 5-6 ტრეკი, მგონი 5. ყველაფერთან ერთად, ანუ როცა ალბომი იდება, თემიკოს direction-ით მე ვაკეთებ TikTok-ებს, კონტენტს, იქ YouTube, Instagram-ი ყველაფერი. არის backup-ი რა მუსიკის რა, ანუ ესე მუსიკა კი მაგარი არის, მაგრამ მარკეტინგის გარეშე მუსიკას თითქმის არანაირი აზრი არ აქვს, რო ბიჭო, არა, მე ჩემ საქმეს ვაკეთებ, შენ შენ საქმეს აკეთებ რა და ტანდემი. მისამართი არ გამოჩინო, დაბლარე. აა, მოჭრიშე. ველოდებით ქართული მუსიკის დოქტორ დრე. დათუნა. That's the name. Remember the name when I say. What's up, G? One city, one country, one state. Some place to be nobody. Some place to be. მე ვიყავი და ინზეთო და აი გადი დამტყუა. Cheers. That's me ნანის ხოსუ არა მუღამე მაშინ ჩუ. წავდი მანქანა ვადრიალებ რულს. შრაგი, მახუთა ბიჭი რა გქონს დარგი. თემზე შეჯამე მიყავ შარკი. შენ რო გაგაჩერე არ ქონდა დრაკი. საჭო ასე ერთი საჭო სულ ვადრიალე. მესდეს ვადრიალე. უთესლი. დავტოვოთ ანუ? ახლა იყოს ხო? Oh shit. X დამდეგს. რავი, დამდეგს აბა. კაროჩე, მორჩა დღევანდელი ვლოგი. ახლა მოვედი ბაიზე, მაგარი ჩატყნული ვარ. ცოტა მივიძინებ, ენერგიებზე მოვალ და დავხურავთ ამ წელს. წავიდა ახალი წელი, ახალი ძალებით, ახალი მიდგომებით. და რავი, თქვენც იგივეს გირჩევთ. აწი ერთად ვიქნებით სულ.